ჯიგრებო. ეს ადგილი არის თბილისიდან 30 კილომეტრში, ქვია ქვედა წყლულეთი. აქედან გადადის დიდგორზე გზა და დიდგორის ბრძოლის მერე აქ იყო ლაზარეთი. ის სასწაული ქართველები, რომელიც დიდგორზე დაიჭრენ, აქ მკურნალობდნენ. ესაა მე-10 საუკუნეში აშენებული, დავით აღმაშენებლის აშენებული ღვთისმშობლის სახელობის ტაძარი. ულამაზესი პატარა, ულამაზესი ტაძარი. აქ ამას რო უყურებ ხოლმე ხვდები როგორი ქართველები და რა სულისკვეთების ქართველები იყვნენ აქ. მაგრამ აქედან 30 კილომეტრში ეხა 2026 წელს ვფიქრობ თბილისში ესეთი სულისკვეთების მქონე ქართველები არიან ქვევით? იფიქრეთ ამაზე.